ზოგმა კარგი სიარული იცის, ზოგი ვერ დადის. რა ასე რა. საკმარისი არის მიხედონ იმ სიარულის პრობლემებს, რომ ყველამ მშვიდობიანად იაროს. მიზეზით ხდება უფრო ხშირად ავარიები. როგორც მე ვატყობ, გადასასვლელებზე ხდება უფრო მეტი. ძღოლები არ უთმობენ თუ ხალხი გადადიან იმ დროს, არ ვიცი. აი, სადაც არის ზიგზაგი, იქ არის ავარიები უფრო მეტად. რას უკავშირებთ, რატომ ხდება ავარიები ხშირად და რას ფიქრობთ? ითიშება ხალხი რა, მაგას მეტი ლაპარაკი რას უკან. ნასვამი არავინ არ არის პრინციპში. ეგ არის რა. მე მგონი კანონი ეხლა კი, კანონმაც უნდა იკანონოს, მაგრამ ძალიან ეს ახალგაზრდები ძალიან გაუფრთხილებლად იქცევიან. ცაქუდად არ მიაჩნია და დედამიწა ქალაქ. მით უმეტეს ეხლა რომ დაამთავრეს სკოლა, აი ეს ბოლო ზარებზე. არ ვიცი როგორ იქცევიან, დარბიან გიჟებივით. და არ შეიძლება ეხლა უნდა გაუფრთხილდეს თავიანთ თავსაც და სხვასაც. ხო, მე მგონი რომ აი ამ ეს პრობლემაა უფრო, რომ რაღაცა რა ვიცი, თავში აუვარდებათ ხოლმე ამ ბავშვებს და აი ესე ცუდად იქცევიან ხოლმე და ნუ რა თქმა უნდა, კანონიც უნდა კანონობდეს, რომელიც სამწუხაროდ დღეს ძალიან ნაკლებად არის ეს კანონები დაცული. შერჩევითი კანონებია, შერჩევითი სამართალია და იმიტომ ხდება ეს ამბავი. ერთი ალბათ ის, რომ არ ღვევენ და არ იცავენ წესებს, ელემენტარულად არ ვიცი. ალბათ მაგისი ბრალია.